გასაგები. გადავიდეთ სხვა თემაზე. ირაკლი ოქროაშვილი რუსთავი ორის საქმეში აქტიურ ჩართვას არ გამორიცხავს. ეს თემა საზოგადოებაში მას შემდეგ აქტიურად განიხილება, რაც ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში თქვენ განაცხადეთ, რომ არსებობს ხელშეკრულება თქვენსა და ქიბან ხალვარ შორის. რა ხელშეკრულებაზეა საუბარი, შეგიძლიათ განმარტოთ მაყურებელს? დიდი ალბათობით შეიძლება განვითარდეს პრობლემები იურიდიულ პროცესებით. იურიდიულ პროცესებს აქვს თავისი რაღაც ჩარჩოები, თავისი რაღაც წესები და მე არ მინდა ჩემი განცხადებებით რაიმე პროცესი დავაზიანო. ამიტომ დღეს ამ ეტაპზე ამაზე საუბრის დეტალურად საუბრის დრო არ არის, მაგრამ წლის განმავლობაში შეიძლება ეს მომენტები დადგეს, რომ შეიძლება მოგვიწვიოს შენ ამაზე საუბრი. ეს შეიძლება არა მარტო რუსთავი ორს, არამედ სხვა ტელეკომპანიებსაც, რომელიც მეხსენე.